ჩვენ ჩვენი არაჩეულებრივი ხეობა და ფილსაც ჩვენ აქ ვაჩვენებთ და საამაყოდ გამოგვაქ არა მარტო ქართველობაში ნეცით რომ ახახანს ვიყავით პანკისის ხეობაში ძალიან კარგად გავეცანით ადგილობრივ საკითხებს შესაბამისად ჩავინიშნეთ კიდევაც რაღაც საკითხებს მოყვა დაგეგმა ანუ ჩვენ ასევე კიდევ მალე ჩამოვალთ იმისათვის რომ შევაკეთოთ ადგილობრივი კლუბი ომალოში სპორტის სამინისტრომ უნდა გააკეთოს რამდენიმე სავარჯიშო ადგილი და სხვადასხვა გეგმებს იმ გეგმებს და დაპირებებს შევასრულებთ რომელიც მაშინ გავეცით მაგრამ მნიშვნელოვანია რომ იყოს ძალიან ყოველდღიური და ხშირი ურთიერთობა ჩვენ და პანკისის ხეობის მოსახლეობას შორის. აქ უნდა ჩვენ ჩამოვიდეთ ოჯახებით დასასვენებლად და ეს უნდა იყოს ის წალკოტი, რომელიც სინამდვილეში ის არის. ჩვენ ჩამოვოთ ჩვენი მიზნით, რომ შევთავაზოთ ადგილობრივ ახალგაზრდებს, რომ შეუერთდნენ შეარაღებულ ძალებს, წავიდნენ კადეთთა ლიცეუმში და სხვა სამინისტროები თავისი გეგმებით ჩამოდიან, რამდენადაც ვიცი.